ამჯერა ჩვენ გაგვაცნობს 24 წლის ბექა ტაბაღვას, რომელიც გაგიკვირდება და 19 ჯერ გახდა საქართველოს ჩემპიონი მაგიდის ჩოგბურთში. თუმცა ამ თავისი სპორტული მიღწევების მიღმა მას აქვს გატაცება. მუშაობს თიხაზე და არა ტრადიციული მეთოდით, არამედ ექსპერიმენტული მეთოდით. მოდი ნახოთ ერთად თუ რას აკეთებს ეს არაჩვეულებრივი საქართველოს ჩემპიონი. Კერამიკაზე აქტიური მუშაობა დაიწყე ზუსტად 7 წლის წინ სამხატვრო აკადემიაში ჩაბარების შემდეგ. მაგრამ ეს გადაწყვეტილება მანამდე მიღებული იყო იმის გათვალისწინებით, რომ მინდოდა გამხდარიყავი ხელოვანი, ნუ ჩემნებაზე ან მეხატა ან მეძერწან რამე შემექნა და ყველაზე კარგი ვარიანტი, ყველაზე კარგი ალტერნატივა იყო კერამიკის დიზაინი. ჩარხზე ამოყვანა არის ძალიან კარგი უნარი. ყველა კერამიკოსმა უნდა იცოდეს ჩემი აზრით, უბრალოდ ეს არის ერთგვარი რაღაც წეს მიყვებით და მე შეიძლება გააფრინო და შენი წარმოსახვები ჩართო. მე პირადად სკულპტურის კეთების დროს უფრო მეტად ვიხსნები და უფრო მეტი თავისუფლება მოგდა. ცოტა რთულია იმით, რომ ანუ აი დეტალების შეწევა ერთმანეთზე გადაბმა, მე ეს კომპოზიციურად გამართული უნდა იყოს, არ უნდა წაიქცეს, არ უნდა დაინგრეს. ფორმები ადამიანის ანატომიური ფორმებიდან გამომდინარეობს, უბრალოდ ჩემი ხედვა ადამიანზე ამ მომენტში ესეთია. ეს ალბათ გარემომაც განაპირობა, იმიტომ რომ სულ აი ქალაქში რომ მოძრაობ, სულ კუბიკები მხვდება, ანუ არც ბუნება აღარ მხვდება, არც არაფერი. სადაც მოძრაობ, სულ შენობა, შენობა სულ გეომეტრია და ამგვარად, როცა ადამიანის ფორმას ვწერწავ ჩემს თავში და ჩემს წარმოსახვაში, იქნება ესეთი ფორმა. ის პერიოდში მივაგენი ჩემ ფერს, ესე ვთქვათ, ეს არის ბალტიური აბვარო ქვია ამ პროცედურას, ნუ ამას ადრე ძველი ხალხი აკეთებდა. მე რამოდენიმეც დაგავაკეთე, ერთი 10 გამოწვა გავაკეთე კერამიკული და მივიღე ცოტა განსხვავებული ფერი. და მოუხდა, ასე ვთქვათ, რაღაც გრაფიკული ეფექტები და გრაფიკული ტონალობები დატოვა. ძალიან დიდი სურვილი მქონდა სულ და ეხლაც მაქვს, რომ ქართული თიხა ბოლომდე შესწავლილი ჰქონდეს სხვადასხვა რეგიონების და ამას ეტაპობრივ გავდივართ უკვე. აი ბრილში, ზაფხულში მე და ჩემი ოჯახი ავედით კარიერზე და იქიდან მოვიძიეთ რამოდენიმე მასალა, თიხები მოვიძიეთ და დღემდე კვლევებს ვაწარმოებთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დადებითი პასუხები ექნება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს თიხები დავამუშაოთ, შევისწავლოთ და საქართველოში კეთდებოდეს ნამდვილი ქართული თიხით, ნამდვილი ქართული კერამიკა. ჩიბუხებზე დავიწყე მუშაობა ამ ბოლო დროს ნამდვილად. ნუ ჩიბუხს ვეძახი მე, ეს არის რეალურად ფაიფი. მიყვარს მომწონს სამის კეთების პროცესი, მაგრამ ეს არის არ არის ჩემი მთავარი მიზანი და ჩემი მთავარი განვითარების სფერო. ვაკეთებ უფრო დეკორატიულ რაღაცებს, უფრო შემოგმედებით მხარეს უსავ ხას და ეს ჩიბუხები უბრალოდ ეს ბოლო ერთი თვის გატაცება, ვინ იცის შემდეგ თვეში თავში რა იდეა დამებადება და რას გავაკეთებ.